რომ ყველა შეგიძლიათ თვალებში ჩახედოთ და თქვათ, რომ მე დისცენზურას არ აპირებ. შეგიძლიათ თვალებში ჩახედოთ და თქვათ, რომ თქვენ იქნებით მართალი საზოგადოების წინაშე, თუკი მურისიძე გახდება უვადო მოსამართლე. აი, ხალბატონი, რომ ძალიან დიდ პატივს ვცემ თქვენ როგორც ჟურნალისტი, მაგრამ ფიქრობ, რომ თლათ ბოლომდე კანონმდებლობაში ჩახედული ვერ ახართ. საქართველოს საკონსტიტუციო სასამართლომ მიიღო გადაწყვეტილება, რომლის მიხედვითაც გააუქმა სამწლიანი გამოსაცდელი ვადა. საქართველოს პარლამენტმა მიიღო კანონი, რომლის მიხედვითაც უზენაეს სასამართლოს მოსამართლე, ყოფილი მოსამართლე არ შეიძლება გამოსაცდელი ვადით იყოს დანიშნული. ამ შემთხვევაში ფაქტი არის, რომ ბატონი ლევან მურისიძე არის მოსამართლე. ხო, ვერ მეტყვით სამართლებრივ გზას ამ თქვენი კოლეგები, აი ამ შემთხვევაში თუკი იქნებიან და იურისტები, რა იქნება საბჭოს სამართლებრივი საფუძველი იმისა, რომ ბატონ ლევან მურისიძეს ან სასამართლოს იმ წარმომადგენელს, ვინც აი ამ ნორმაში ექცევიან, უარი უთხრათ? მოკლედ, თქვენ კანონმდებლობის ხარვეზე საუბრობთ. ეს არ არის, ეს რატომ არ ასწორებთ ამ კანონებს, რომელსაც ასეთი ტიპის ხარვეზები აქვს, ასე გამოდის, და რატომ გინდათ მაინც და მაინც იმის გასწორება, რომელსაც დაგელაპარაკებათ? მე კანონის ენაზე უნდა დაგელაპარაკოთ, ხომ? კანონი ამას კი, ამაზე აქვს ისეთი პასუხები, რომ ჩვენ ამ გადაცემაში გვექნება ამაზე კონკრეტული კითხვა. სხვა გადაწყვეტება რა უნდა მიიღოს საბჭომ, თუ ამას ვინ მიამიხსენ, ძალიან კარგი იქნება. კარგი, ჩვენ ამ თემაზე დავსვათ კითხვებს და რაც ეხება, მე ერთი პოზიცია მაქვს. თუ ჩვენ გვინდა, რომ სასამართლო განვითარდეს და ქვეყანა განვითარდეს სწორი მიმართულებით, არ უნდა ავაგოთ პიროვნებებზე გარკვეული კანონმდებლობები და მიდგომები ამა თუ იმ ინსტიტუციისგან. არის კანონი მიღებული, არის რეგულაცია, ამ რეგულაციაში უნდა მოყვეს ყველა. თუკი რეგულაცია შეიცვლება, ამ შემთხვევაში იმ ორგანოს გადაწყვეტილებაც იქნება შეცვლილი, რომელი ორგანოც ამათვე გადაწყვეტილებას იღებს. პიროვნებაზე, რომ მურისიძე არ უნდა იყოს მოსამართლე და ყველა დანარჩენი დაინიშნოს, ესეთ გადაწყვეტილებას საბჭო